ლების განმავლობაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა წინააღმდეგ დისკრიმინაცია დაბადებისთანავე იწყებოდა. მე რომ დავიბადე, დედაჩემთან ექიმი მივიდა და უთხრა, თქვენი შვილი ჯუჯაა, ისეთი, როგორიც ცირკში გინახავთ. ფაქტობრივად ამ ერთი წინადადებით მან დედაჩემს მთელი ჩემი ცხოვრება და მომავალი განუსაზღვრა. My entire future. Okay, just in one second, Lydia. Boss is busy firing me because I make. თუმცა გარემო და ეპოქა შეიცვალა. Woodburns წარმატებული სამსახიობო კარიერა ჰქონდა. 30-ზე მეტ ფილმში ითამაშა. ეკრანებზე კი 150-ზე მეტჯერ გამოჩნდა ამა თუ იმ სატელევიზიო შოუში. It's little people. You got that? შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ამერიკელთა შესახებ აქტი არის კანონის სამოქალაქო უფლებების შესახებ. გვინდა რომ ეს ყველა მიცოდეს. ჩვენს ქვეყანას სამოქალაქო უფლებების დიდი ისტორია აქვს. თუმცა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები არ სარგებლობდნენ მსგავსი დაცვით და ცხადი იყო რომ ისინი არ იგულისხმებოდნენ. არ იყვნენ ჩართულნი ისევე როგორც სხვა, მანამდე მარგინალიზებული ჯგუფები. აქტი კანონად პრეზიდენტ ჯორჯ ბუშ უფროსის ხელმოწერის შემდეგ 1990 წლის 26 ივლისს იქცა. დაიცვა მილიონობით ამერიკელი დისკრიმინაციისგან სკოლებში, სამუშაო ადგილზე, საჯარო თუ კერძო სივრცეებში. შედეგად კი მილიონობით ადამიანის ცხოვრება უკეთესობისკენ შეიცვალა. ამ კანონის უმნიშვნელოვანესი ასპექტი ისაა, რომ ის ყველასთვის სამართლიანი, თანაბარი შესაძლებლობების შექმნის საშუალებას იძლევა. თუმცა გოსი აღიარებს, რომ დასაქმების კუთხით ციფრები ჯერ ისევ დაბალია. 2019 წელს ამერიკის შრომის ბიუროს სტატისტიკის თანახმად ზრდასრულ შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირთა 20-ზე ნაკლებ პროცენტს ჰქონდა სამსახური. ვუდბარნის თქმით, სწორედ ამიტომ მეტი ადვოკატირებაა საჭირო. ჩემს ინდუსტრიაში ჩემი ადვოკატირების ნაწილი მაგალითად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მსახიობებისთვის იყო ის, რომ დასაქმების ლანდშაფტი შეცვლილიყო, რადგან როცა ბავშვები ვერ ხედავენ სხვებს, ფიქრობენ, რომ ეს არც მათ შეუძლიათ. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების და საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართულობის პრობლემებზე საუბრობენ საქართველოშიც. სულ ცოტა ხნის წინ ხელისუფლების მიერ ამ პირთა შესახებ მრავლისმომცველი კანონის მიღებას აქტივისტები მიესალმებიან, რადგან ამით მთავრობა ამ ადამიანთა უფლებებს პრიორიტეტულად აღიარებს. თუმცა წინ გადადგმული ნაბიჯის მიუხედავად უფლებადამცველებს მიაჩნიათ, რომ კანონი საკმარის ქმედით ნაბიჯებს არ გულისხმობს, რაც მას მხოლოდ დეკლარაციულ ხასიათს უტოვებს. პრობლემები მდგომარეობს უკვე აღსულებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ კანონმდებლობას ვითხოვდით, ანუ ორგანიზაციები, ვინც ამ თემაზე მუშაობდა, თემის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების, რომ რეალურად გაუმჯობესებულიყო ამ ადამიანების ყოველდღიური ცხოვრება და მთავარი გამოწვევა, რაც აქვს ამ კანონმდებლობა, კანონს, ეს არის მის დეკლარაციულობა, ანუ ერთის მხრივ აღიარებული არის ცალკეული უფლებები, მაგრამ ამ უფლებების აღსულების ვალდებულება არ არის განსაზღვრული კანონმდებლობაში. დადებითი ნაბიჯების და სპეციალური პროგრამების მიუხედავად ქვეყანაში დასაქმების საკითხი კვლავ სერიოზული პრობლემაა. იმდენად დაბალი არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობა და რაც თავარია, დასაქმების ადგილზე დაყოვნება. ეს ანუ საქმდებიან, მაგრამ აი ეს ხანგრძლივობა არის იმდენად პატარა და ეს გულისხმობს იმას, რომ დასაქმების ადგილზე არ ხდება შესაბამისი ხელშეწყობა. სამწუხაროდ კანონმდებლობაში არ არის აი ეს პოზიტიური ღონისძიებები ნახსენები და ეს იყო ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ყოველთვის მიმართავდით, რომ დაკონკრეტებულიყო რაიმე პოზიტიური ღონისძიებები, როგორც სახელმწიფო სექტორისათვის, ისე კერძო სექტორისათვის, რომ ეს ხელშეწყობა რეალური გამხდარიყო. შეიძლება თუნდაც აი ვალდებულების ესეთი ტერმინი არ ყოფილიყო, მაგრამ აი ეს პოზიტიური ღონისძიებები უკვე დაინტერესებდა ბიზნესს და ასევე სახელმწიფოს, რომ დასაქმებულიყვნენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები. ჩვენ ჩართულნი უნდა ვიყოთ ყველა ნაბიჯზე. იმედი მაქვს, რომ რა დისკუსიაც არ უნდა იყოს მრავალფეროვნების თუ ჩართულობის საკითხებზე, კომპანიის ლიდერი იქნება ეს თუ უფლებადამცველი, მათ ყოველთვის უნდა იფიქრონ შეზღუდულ შესაძლებლობებზე, რამდენად არაკომფორტულიც არ უნდა იყოს ეს მათთვის. რაც უფრო მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია საზოგადოებრივ ცხოვრებაში ჩართული, მით უფრო მცირდება მათ მიმართ სტერეოტიპებისა და სტიგმის მავნეზე გავლენაც. ცვლილებების დაწყებიდან 10 წლეულების შემდეგაც კი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ყველა სფეროში მათი ჩართულობა და გათვალისწინებაა. ეკა მაღალდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.